85 მეტრ წელში აი ეს შენობა ავიღე ჯერი ჯარით, შემდეგ გამოვისყიდე. აქედან დაიწყო ამ წარმოების შექმნა. ამ საწარმოს უნიკალურობა იმაში გამოიხატება, რომ პრაქტიკულად თანდათანობით შექმნილია და თან შექმნილია ყველა ტექნოლოგიური პროცესები, რომ მივიღოთ ზუსტად ზედმიწევნით, რაც ჭირდება ხარისხიანი ქართული ჩაის პროდუქციის შექმნას. და ჩაი ისეთი რაღაცაა, თუ ყველა პროცესი ზედმიწევნით ზუსტად დაცული არა, მისი წუთობით, მისი ტემპერატურით, ისე ხარის ვერ მიიღებ, გამორიცხულია. ამ წუთში მე მოსახლეობიდან ვიბარებ ნედლეულს, მაგრამ სანამ ამ მოსახლეობას ან ურთიერთობას ავაწყობდი, მანამდე ძალიან დიდი ამბავი დამჭირდა, იმიტომ რომ აი ხალხი ფაქტიურად გაქცეული იყო პლანტაციებიდან და მიატოვეს. არიცოდნენ ხელით კრება, გადაჩეული იყვნენ, ესენი მიჩეული იყვნენ ნამგლები და იმით კრებას. მერე დამჭირდა რა იცით, ერთი 300-ის გავაკეთე, 300 ფურცელი გავაკეთე. ხელით კრეფის ტექნიკა, ასე ჩაის ტექნოლოგიაში წერია. ხო და დაურიგე ყველა თესოფლებში. აი საშრობიდან ადგარი, როდესაც დუბაიში ვიმუშავე, არ მინდა თქვენიან აზღაურებო მეთხარი, ჩამწდა ყურში რომ საშროვი გვაქვსო. აი და ასე თანდათან ვაკოტიწებდი უკვე დანადგარეს. ხო და აი იყო იდეის დონეზე ფაქტიურად. და შემდეგ მე დავასრულე, ჯარში იყო გამზადებული ჩასაბარებლად. კონკრეტულად არ არსებობს საკანონმდებლო ბაზა, რომ დაიცვას ადგილობრივი ბაზარი. აგია ყველაზე მეტი მთავარი. ხო და თუ პირველ რიგში საკუთარ ბაზარზე ქართული წარმოება დამკვიდრებული არა, აი ყველა ქვეყანაში ასე ხდება. ისე სხვა ბაზარზე როგორ უნდა გავიდე? რეალიზაცია ჭირს ყველაზე მეტად. მიუხედავად იმისა, რომ მაღალი ხარისხი ჩაის ამზადებთ. ჩემი შექმნილია აი. თან დანადგარებს ასკნი. ახლა აი დანადგარებს აკეთებს. აი თან ახარისხებს. თან ღეროებს აცლის. პირველად აი, როდესაც ასეთი მაღალი ხარისხის ჩაიმზადება, იმას ღეროები ყოველთვის გაყვება და ხელითაც ხდება მაგის გამოცლა. და თან არის ეგიდანადგარი ისე აცლის, რომ არ ხეხავს და არ აზიანებს იმას, რა ქვია, ისეა გაკეთებული. ხო და აი მე მაშინ დუბაიში როდესაც ვიყავი, ნახაზი ამოვიხაზე ჩაის პატარა კოლობზე. ჩვენ ახლა მაგალითად აი პანდემიამდე ყავდა ერთი 15 ადამიანი დასაქმებული მარტო გადამუშავებაზე და ყველაფერი გავაკეთე იმისთვის, რომ დამემტკიცებინა ყველასთვის ჩვენი ქართული ჩაი კონკურენტუნარიანია მსოფლიო ბაზარზე და ადგილობრივ ბაზარზე და ყველგან. და აი დღეს თვლი, რომ ეს საქმე ნამდვილად გავაკეთე, მაგრამ ამას სჭირდება ახლა უბრალოდ პოპულარიზაცია და გათვისნობიერება.